გამარჯობა, დღეს ჩვენ ვნახავთ აი ამ პოზიციას. სვლა არის იმისი, თეთრების სვლა არის და უნდა ვიპოვოთ საუკეთესო სვლა აი ამ დაფაზე, უფრო სწორედ პოზიციაზე. აბა დავფიქრდეთ, თუ ეტლს მოვკლავთ, ეს შეიძლება იფიქრო რომ სწორია, რადგან მატერიალს ვიგებთ, მაგრამ ეს არასწორია. ან შეიძლება იფიქრო კუ, მაგრამ მატერიალის მოგება არ არის მთავარი. აბა დავფიქრდეთ. და სწორი სვლა არის იცით რა? ლაზიერი არვა. როგორც ხედავთ, ქიში არის გამოცხადებული და ეტლს რო ჩააფარებენ, ჩვენც გვაქვს ქიში და ამიტომაც მეფე უნდა წავიდეთ და დავკარგავთ ლაზიერს. კარგი, დღეისათვის კი და სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა. მე კიდე ამით დაგემშვიდობებით. ნახვამდის.